ერთი დაპირების მიუხედავად მიუსაფარი პირები ცივ ზამთარს კვლავ ღია ცისქვეშ ატარებენ. მერიაში სულ რაღაც ერთი თვის წინ ამბობდნენ, რომ კარვები უსახლკაროთათვის ახალი წლის დადგომამდე გაიშლებოდა, თუმცა დაპირება დაპირებად დარჩა. მიუსაფარს გამოავლეს წარმომადგენელი, მერის წარმომადგენელი სოციალურ მუშაკთან ერთად და სპეციალისტ. ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ეკატერინე ქუთათელაძე ახლა დიასთან საუბრისას აცხადებს, რომ კარვების გაშლა მიუსაფართა გამოსაზამთრებლად აღარ იგეგმება. მისი თქმით, მერიას ახალი პროექტი აქვს შემუშავებული, რომელიც უსახლკაროთათვის ერთჯერად დახმარებას ითვალისწინებს. მიუსაფარ პირს დავეხმარებით 1000 ლარის ფარგლებში ერთჯერადი ფულადი დახმარების ან საქონლის შესყიდვის გადაცემის ფორმით. მერის გადაწყვეტილებას აკრიტიკებს ოპოზიცია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე კახა ტოლიაშვილი თვლის, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა პრემიების აღების ნაცვლად გაჭირვებულ მოსახლეობაზე უნდა იზრუნონ. შიდა ქართლში ახალი მემარჯვენეების ლიდერი კი რეგიონის გუბერნატორს მოუწოდებს სწორად დაგეგმოს არსებული რესურსი, რათა მიუსაფარი ადამიანები საკვებისა და თავშესაფრის გარეშე არ დარჩნენ. ზრუნვა შვიდჯერ პრემიის აღებისა და მნიშვნელოვანი საბიუჯეტო თანხების გაფლანგვისა და არა სოციალურ საკითხებში გადაჭრისა ძალიან დიდია ამ წუთში და მე მოუწოდებ ამ ხელისუფლებას, რომ შვიდჯერ კი არ აიღონ ეს გაზრდილი ხელფასი და პრემია, არამედ ასეთ სოციალურ დაუცველ მოსახლეობაზე იზრუნონ. შიდა ქართლის გუბერნატორი ამ ყველაფერს ოლიმპიური სიმშვიდით უყურებს. მე მოუწოდებ მას, რომ ჩაერიოს აქტიურად და დაგეგმოს სწორად, თუ როგორ გადანაწილდეს ყველა ეს რესურსი და არც ერთი ადამიანი არ დარჩეს უსახლკარო ადამიანი იმის გარეშე, რომ არ ქონდეს საკვები პროდუქტი და არ ქონდეს თავშესაფარი. იქამდე სანამ ქალაქის მერია მიუსაფარ პირებს ახალი პროექტის ფარგლებში დახმარებას გაუწევს, უსახლკაროები კვლავ ქუჩაში რჩებიან.